მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჩვენი საყვარელი ოშო ძენ ტარო. ჩვენი ბრძენი ტარო თავისი ბრძნული აზრებით და ბრძნული ინფორმაციით. თითოეული არკანი არის შეუდარებელი სიბრძნე ჩვენთვის. Ჩემთვის და თქვენთვის, როცა რაღაცა შევამჭირდება და უშო და არავინ ანყავს მრჩეველი, ვეკითხები აი ამ ტაროს, ოშო ძენ ტაროს და კიდევ მეორე ტაროც მაქვს, ის არის ვაძიმ ზელანდის ტარო. აი ორივე შეიძლება ითქვას, რომ არის ჩემი მეგობარი, აი ესეთი მრჩეველი. რა თქმა უნდა, ქვეცნობიერის დონეზე ხდება ეს ყველაფერი. ქვეცნობიერის დონეზე რამდენადაც შეკითხებზე პასუხები ისევ ჩვენშივია, ხო? უბრალოდ ტარო გვეხმარება. Ai am ქვეცნობიერის ამოცნობაში. Კარგით, დღეს ვსაუბრობთ ასე თემაზე. Როცა გზაბნეული ხართ და არ იცით რა გზას დაადგეთ, როგორ მოიქცეთ. Სული სიმშვიდეც ცოტა არ იყოს დაკარგულია. Ნახოთ, შევეკითხოთ აბა ოშო ძენ ტაროს, რას გვირჩევს. Სად ვართ, საიდან მოვდივართ, სად ვართ და საით მივექანებით. Ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის, როცა სული აფორიაქებულია და ვერ ვიგებთ რა გვსურს. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვის ცხოვრებასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. დავიწყოთ. Როგორ ხედავთ თქვენ აი ახლა ამ ეტაპზე, ამ აწყობში, როგორ ხედავთ? თქვენ ახლა ხედავთ, ცოტა არ იყოს რაღაცა გარკვეული გამოცდილებების შემდეგ, უკვე დაღლილი, დაბრძენებული, თვითონ ოშოა, აი აქ ჩანს სიბრძნის წყარო, რომელიც გვარიგებს, რომელიც გვაფრთხილებს და ღვთისმადლი მოდის თქვენზე. Და ხომ არ გავიწყდებათ, როდის არის სამყარო ჩვენთან ყველაზე ახლოს და როდის ვართ ჩვენ სამყაროს მიერ, ასე ვთქვათ, დაკვირვების ობიექტი. Როდის ვართ, როცა გვიჭირს, როცა განსაცდელში ვართ, ხო? მაშინ გვაკვირდება სამყარო, როგორ ვიქცევით, რანაირად ვიქცევით და ეს ჩვენი მდგომარეობა, როცა გვიჭირს, ხო, არის ერთგვარი განსაცდელი, ერთგვარი გამოცდა ჩვენი სულის, ხო? დიახ, თქვენი სულის გამოცდა. აბა, როგორ ჩააბარებთ ამ გამოცდას? მესამე არკანი აი აქ ჩანს სიტუაცია. საერთოდ მთვარი არის სიმბოლო წარსულის. Წარსულის სიმბოლო. ნუ მისტირით წარსულს, ამდენთაც მომავალი თქვენს ხელთ არის. მეტი შანსი გაქვთ, რომ თქვენი მომავალი უფრო ბედნიერი იყოს, ვიდრე თქვენი წარსული იყო. თქვენს ხელთ არის თქვენი მომავალი, თქვენ უნდა დაწეროთ აი ეს სცენარი. ჩვენ ხომ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ და გავიწყდათ ეს? ეს მე არ მითქვამს, ეს დიდმა ჩარლი ჩაპლინმა თქვა, რომელმაც ძალიან დიდი სიდუხჭირე გამოიარა ცხოვრებაში და ბევრი სიმწარე ნახა ცხოვრებაში. აი ამ კაცმა ბოლოს თქვა ეს სიტყვები: ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. და კიდევ როგორ ხედავთ აწმოში ტარო, ოშო ძენ ტარო? აი ასე ხედავთ ადამიანი, რომელსაც გამოუვლია, ну რაღაცა დიდი რაღაცა სიხარული, დიდი ბედნიერება, რომ ეგონა გამარჯვებული იყო და მორჩა საკუდად არ მიაშდა და დედამიწა ქალამნად. Მაგრამ მასი არ არის. Სიხარული ხანმოკლე აღმოჩნდა, როგორც ჩანს აქ, ხო? ნახეთ, აქ ჩანს ტაროს არკანები სულ არის სიმბოლოებით. აი აქ ჩანს ადამიანი, რომელიც ზის მტაცებელ ცხოველზე, ხო? ვეფხვი არის ერთ-ერთი ისეთი მტაცებელი ცხოველი, რომლის მოთვინიერება ძალიან ძნელია. Იმას მოთვინიერებელი უდგება იცით როგორ, აი რაც ეხერხება, რომ აკვირდება იმ დაუშვათ, აი ეს ეხერხება, ამას აკეთებინებ. Სწორედ ისე ძალით ვერაფერს ვერ გააკეთებინებ.
აქ ჩანს აი ეს დაუმორჩილებელი ცხოველი, რომელმაც თითქოს რაღაც შანსები მოგცათ. Მოგცათ შანსები, რომ რაღაც ბედნიერებაში გეგრძნოთ თავი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ გადახვიდეთ აი ამ ბედნიერების ზღვრებს და თავი გეგონოთ, არ ვიცი, მართლაც რო იყვნენ მეცხრე ცაზე. Დაფრინდით, დაფრინდით ცოტა. Დაფრინდით, წინააღმდეგ შემთხვევაში თვითონ ცხოვრება დაგაფრენთ. Იმიტომ რომ ესეა, ესეა უბრალოდ მოწყობილი სამყაროში. Სამყაროს უყარს გაწონასწორებულობა. Პლუსი და მინუსი. Როცა პლუსისკენ გადაიხრებით, მინუსი ქაჩავს. Იმიტომ რომ ზომიერება უნდა დაიჭიროთ. Ყველაფერში, სიხარულში, სიყვარულში. Ბედნიერებაში, ბედნიერების შეგრძნებაშიც. Აი ესე, ჩემო კარგებო და აი აქ ჩანს ამას ამას ვშიფრავდი და გადავედი სხვა საკითხს, ესე იგი. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, როცა ადამიანს ძალიან უხარია რაღაცა, მიუღწევია დიდი სიხარულისთვის, ო როგორ უხარია. როგორ ხარ ლამეს გადმოხდეს, ხო? აი ამ ვებხვიდან ისე ჩანს აი აქ. ნახეთ. ერთი წამი შეიძლება კარგად არ ჩანს მანდ. Აი ეს არის თავი. Ეს ხელები ზევით და მოკლედ ჭკუაზე არ არის ისეთ ბედნიერებაშია. Მაგრამ დადგება დრო და დადგა ალბათ უკვე თქვენთან და გაქვთ უკვე ეს გამოცდილება, რომ ეს ვეფხვი ყოველთვის შვიდად არ იქნება. მაშ გაიღვიძებს რაღაცა ტაცებლური და ერთხელაც იქნება ცოტა არ იყოს ხასიათზე შეგხვდებათ, ხო? ხასიათზე. Შეიძლება მოგიტრიალდეთ და ასე ვთქვათ, დაგამახსოვროთ ის დღე ძალიან მწარედ. ამიტომ ყოველთვის ფრთხილად იყავით, რასთანაც თამაშობთ, რას ეთამაშებით, ვისთან თამაშობთ, ასე ვთქვათ, ხო? საერთოდ ცეცხლთან როცა თამაშობს ადამიანი, ყოველთვის ფრთხილად უნდა იყოს. ეს ცეცხლი შეიძლება იყოს, ну, რაღაცა სიტუაცია ისე, გადატანითი მნიშვნელობით მოვიტანეთ ცეცხლი. Შეიძლება რაღაცა სიტუაციასთან ძალიან გაბედულად ხართ, ძალიან გაბედულად მიდიხართ ამ სიტუაციაში. ამიტომ სანამ ნაბიჯებს გადადგამთ, ჯერ ას ჯერ უნდა გათვალოთ წინ, რა შეიძლება მოყვეს ამ თქვენს ნაბიჯებს, რომ აი ამ სიტუაციაში არ აღმოჩნდეთ. მართალია ძალიან ტკბილია ეს მიღწეული ბედნიერება, მაგრამ საფრთხილო, ძალიან ძალიან საფრთხილოა. Მოდით ერთი შევეკითხოთ, წარსული როგორ ჩანს თქვენი? Რამდენად ნაყოფელი ხართ თქვენი წარსულის, რამდენად ბედნიერია თქვენი წარსული, რომ გახსენდებათ? Და საერთოდ რა მოგცათ თქვენმა წარსულმა? ნახოთ ერთი. Რა მოგცათ თქვენმა წარსულმა? აქ ჩანხართ თქვენ, თქვენ ცხოვრებაში ახალი პერიოდი იწყება, ახალი ეტაპი. გაჩვენოთ, ნახეთ, დაიმახსოვრეთ ახლა, უკვე იმდენი ვიდეო ჩამიწერე, რომ მე მგონი თქვენ უკვე შეძლებთ დამოუკიდებლად ტაროს წაკითხვას. იმიტომ რომ მე ვშიფრავ ყველა არკანს თქვენს თვალწინ. აქ ამოვიდა არკანი თავიდან დაბადება. ნომრით 10. 10 საერთოდ არის ციფრი, რომელიც ახალი ეტაპის დაწყებას ნიშნავს. ახალი ეტაპი იწყება. პირველი და 10 ეს არის ახალი ეტაპის დაწყება. რაღაცა მთავრდება და იწყება ახალი. დიახ, მთავრდება რაღაც ეტაპი თქვენს ცხოვრებაში და იწყება ახალი. ახალი უფრო ჯანმრთელი, უფრო ენერგიული, უფრო მხნე, უფრო გაძლიერებული. Упро гацлиребули. Адре რომ ემორჩილებოდით რაღაც აი ესეთ დემონურ აზრებს, ну დემონური ბჭყალებში, ცოტა ესეთ აზრებს, რომლებიც გიტრიალებდათ ტვინში, გულში, ვერ აღწევდით თავს, ჯანმრთელობაც გაგიფურცდათ და ასე შემდეგ ამ ფიქრებით, ამ რაღაცა ჩაციკლული აზრებით, ეხლა უკვე აღარ იქნებით მასე. აღარ დაუშვებთ უბრალოდ, იმიტომ რომ ისეთი გამოცდილება გექნებათ მიღებული, რომ აი სასაცილოდ მოგეჩვენებათ აი ეს თქვენი გასული წლები, რომ როგორ ვიყავი აი ასე, ეტყვით საკუთარ თავს, როგორ მოვეკეცი ასე, ვერ გავიგე ასე, როგორ მოვეკეცი, რომ
am denit slebi, ese v dardobdi, am denit slebi, ese v picrobdi, amaze, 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 amaze. O, svadas comize se bișeile baios. Zogma pulida garga, zogma sahlida garga, zogma șepare bulida garga, zogma zogs ojahida engrada, ase șemdeg da. Verga modian, ice tadamiane, bia, am probleme bidan, verga modian, raza zareș veleba. Raza țară și ulba, imas verahce ventas, rogurtua ise mohta, dacă ide vrahaca ibrzuian, ibrzuian rom, ikneb dai prononais. Imtros roca țin, telic horeba, ce mu cargebo, nebismira sakši șeileba, halic horeb zdatskeba, nebismira sakši, nebismira sakši șegizliatrom gai harot. Da dai enot si harul de bednireba, est kvenzia damu kide bunit, kvenze. Tu ცხოვრებაში ბედნიერად ვერ გრძნობთ თავს, ეს მხოლოდ თქვენი ბრალია, იმიტომ რომ ცუდი რეჟისორები ხართ თქვენი ცხოვრების. ცუდი. უნიჭოთ დაწერილი სცენარით ცხოვრობთ. ნახეთ რა ხდება კიდევ. დასრულება 21 არგანი. რაღაც მთავრდება. კი ბატონო, ერთი ფაზლი აკლია ამას და დასრულდება ეს. ძალიან მალე. Ძალიან მალე თქვენ თავს იგრძნობთ, იგრძნობთ კმაყოფილად, იცით როგორ დონეზე იგრძნობთ კმაყოფილად. Აი, ყველანაირად ფიზიკურ დონეზე, სულიერ დონეზე და იგრძნობთ რომ რაღაცა დიდი ტვირთი მოგეხსნათ. Უпроსწორად მოგეხსნებათ. Ძალიან მალე. Ეს მოდის წარსულიდან, ეს ჩანს. Აი ნახეთ, აი ესეთი მდგომარეობა, რომელსაც თქვენ ელოდებით, ეს ერთი ფაზლის შევსება და მორჩა თქვენი კმაყოფილება და ai bevri ramit toalebi agehileba, dicit, bevrameze toalebi agehileba, da sakutar taus, bevrameze, ai gada pasebeps muachtent, rom esesiaruna opiliko, esesiaruna opiliko. Sheileba sakutar tavi gagitschot idevats. Gibatono, gagitschet. Magram ditrans nuiknebit am gagitschwashi da, asivtkat sakutar tavis mimat upat ieblobashi. Imitor sakutar tavs unda apatiot da unda ganagrzot gzas supta porcelidan. Da mesami arkani ak tseria kidevats. Es ari kartuli ushezenda ro, kartuli, kartuli gamosheba. Da ai ak tseria simtsipe. Khla ras nishnavs es. Tken chanxart is adamiani romelmats ukve imdeni gamotsdileba daagrova tskhovrebashi rom ai უკვე მომწიფებული ხართ სულიერად და თქვენ აღარ გეპატიებათ უკვე იგივე შეცდომების დაშვება. გესმით ხომ რასაც ვამბობ? Ნახეთ, წარსული, აქაც მთვარე ჩანს, ხო გახსოვთ მთვარე რასაც ნიშნავს? მთვარე არის წარსულის სიმბოლო. Აი ეს თქვენი გამოცდილებები, ეს თქვენი ფიქრები, ეს თქვენი დამთრგუნველი ფიქრები, რაც გიჭამდათ სულს, გულს, იმოქმედა თქვენს ჯანმრთელობაზე, თქვენს მომავალზე, თქვენს ცხოვრებაზე, თქვენს ოჯახზე, ყველანაირად იმოქმედა. თქვენ უკვე იმდენად ხართ მომწიფებული, რომ ამას აცნობიერებთ, რა დაგემართათ თქვენ. ხო გესმით? Ეს არის უბრალოდ სიმწიფე, გამოცდილება. Შემდეგ ნახოთ ახლა თქვენი მომავალი. მომავალი როგორ ხედავს თქვენს მომავალს ოშოძენ ტარო. როგორ ხედავს თქვენს მომავალს ოშოძენ ტარო. მოდით იცით როგორ გავაკეთოთ, რამდენადაც Taro ghebulobs tkvens pikrebs, tkvens ai chanapiks informatsiis sakhit, kho? Saitats midis chveni quratqeba, ikit midis chveni informatsia, kho esia. Amiton muapqarit quratqeba ai aket, muapqarit quratqeba. Da vnakhot aba ra informatsia amova tkvens momavalze, visats gainteresebt ekha tkveni momavali. Martali ekhla es sajaro gashla da გარანტიას ვერ ვიძლები რა ეხლა თქვენ ვინც მიყურებთ რა უშუალოდ თქვენზე ასრულდება ეს მაგრამ მაინც მაინც ზოგადად ზოგადი განწყობისთვის ზოგადი განწყობის შექმნისთვის მაინც კარგია ხო რომ იყოთ გაფრთხილებული მაგალითად ზოგიერთ სიტუაციაში რომ აი ასე არ უნდა მოიქცეთ თუ თქვათ ბედნიერება მოდის პირიქით უფრო კარგი განწყობით იქნებით ხო ცუდი არ არის ცუდი აი ესეთი პროგნოზები
Cărgit, am ovi gote la sami arcani, tkveni momavlistvis. Erti. Ori. Da. Sami. Ai ese. Danarchini gadavdot. Davitsqot tkveni momavali. Erti. Ori. Hai, aș vrea să seti situația. Irveli argani, da, uite cât marțchni dăm. Cum gân marțchni vare zis, da, cum gân albat marțchni chans. Moment idan, moment amte. Rogori, riscii ani nabijebi gata gîtcant. Magram sâmparu sucurup arhat, asas aulia. Riscii ani nabijebi, gaza cutrebit. Icit rastan. Ai sakutar tavtan mimartebashi, ra, ai sakutar tavtan mimartebashi, tkven gadagidgat riskiani nabijebi, ai ase. Tkven sheileboda nebismier nabits, tkventvis moetana krahi. Ubralot aghmochenuliqavit sadgats pskerze. Nakhet, katsi romelit zalyan ise lagat tavisuprebis moqvare adamiania, kho? Хтеба аям рагацам принав халичебсе принави халичебия эс принави халичеби ту хо рагацам амдагвари принави халичебия ки ромец рагаца састаулебриват ай уджирав сампарос сампарос талгебсия хо зециу рагаца эсет талгебсия შეიძლება небесмир дрос ромелигаца чавардес да чаколодит асе вткват чаквет ძალიან рискиани харт ეს არის სულის განვითარება. ეს არკანი, თქვენი სულის განვითარება. საერთოდ ცისარტყელას ორიანი ეს ეხება სულის განვითარებას, როცა ადამიანი აი სულთან მიმართ სულისა და ხორცის, ასე ვთქვათ, ჭიდილია, გესმით? სულისა და ხორცის ჭიდილი, ხორცი რაღაც ერთითხოვს ეს ჰორმონები და ეს ორგანიზმი ერთითხოვს, მაგრამ სული მეორეს კარნახობს. Ასე არ უნდა მოიქცე რა შენ გეუბნებად გონება მაგრამ სხეული არა ითხოვს სხეული ну მოკლედ თქვენ ხართ სამყაროსთვის საყვარელი შვილი ასე ვთქვათ და გაქცევთ ყურადღებას და გიფრთხილდებათ მეორე არკანი აქ ჩანს ცოტა ზედმეტობა იცით ზედმეტი მოგდით რაღაცა საკითხებში ზედმეტობა გახასიათებთ. აი ეს ზედმეტობაც რომ დაარეგულიროთ, რა კარგი იქნებოდა. აბა ვნახოთ ზედმეტობა. შეგახსენებთ სამყაროს არ უყვარს. არაფერში. ფინანსებში, სიყვარულში, მოფერებაში, გაბრაზებაში, არაფერში არ უყვარს ზედმეტობა სამყაროს. და ვისაც ზომიერებისთვის მიუგნია ქვეყნის ღმერთისთვის მიუგნიაო გახსოვთ ეს მუხრამაჭავარიანი მოთქვა რომ დაგვიწერა ჯერ კიდევ როდის ეს არის აი ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი ზომიერება ვისაც ცხოვრების ვისაც როგორ ვთქვი ვისაც ზომიერებისთვის მიუგნია ქვეყნის ღმერთისთვის მიუგნიაო ხო აი ესე ხო, მოკლედ, აი ეს შუა არკანი, აქ ჩანს გადაჭარბებულობა, ზედმეტობა. ნახოთ, აქ რას გვეუბნება ერთი, რას გირჩევთ. აქაც ამოვიდა სიმწიფე. Ანუ, ნახეთ, გამოცდილება. ნიგანიშნებთ და ცხოვრებამ გასწავლათ, რომ ზედმეტობას კარგი არაფერი არ მოაქვს. Zedmetoba სიყვარულში, zedmetoba განრისხებაში, zedmetoba იმაში, zedmetoba ამაში, zedmetoba მუშაობაში. Მე zedmetoba ხო მოკლედ არ დასვენებაში და ასე შემდეგ, ან მოსვენებულობაში და მუშაობაში, ყველაფერში მოკლედ zedmetoba არ შეიძლება ზომიერება კი ბატონო. Და მესამე არკანი ამოვიდა, კიდევ მარტოობა. რატომ გსნობთ თავს მარტოდ? Didi survili gakt ragats ai siqvaruls askhivebt uzomot da gakt imedi rom tven tskhorobashi dadgeba bednieri momenti zalyan daglili khart minda gitkhrat zalyan daglili khart zalyan dapatarvebuli energetika chans ama shekhedet
ძალიან დაჩიავებული და დაპატარავებული ენერგეტიკა ჩანს და ამ არკანს რა წერი აქ მარტო ობა თქვენგან ალბათ უგუღმა ჩანს ხო ესია მარტო ობა შეიძლება ამ ადამიანს თელი ჯარი ეხვიოს თავზე თავისი ახლობლების მაგრამ მაინც მარტო გწნობდეს თავს რატომ უკმაყოფილოა რაღაცით უკმაყოფილოა ბედნიერია ის ვინც მცირედით კმაყოფილია მაგრამ თქვენ თქვენ შემთხვევაში რა ხდება რა სითხოვთ ამისთანას რატომ ხართ უკმაყოფილო აი ამ ყველაფერზე შეიკითხეთ საკუთარ თავს ამოიცანით საკუთარი თავი შეიცანით საკუთარი თავი რა გინდათ რისკენ მიდიხართ რას რისთვის იბრძვით რისკენ იღწვით აი ისევ თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ ვერავინ ვერ გიშველით ვერც ერთი ფსიქოლოგი თუ თქვენი თავი არ შეიცანით ჩვენ რო ვიცით ჩვენი სისუსტეები და ჩვენი მინუსები ისე ვინ იცის ისე არავინ არ იცის ჩვენშია ჩადებული დეტექტორი რასაც ვაკეთებთ ზედმეტობას ჩვენ ვგრძნობთ ამას ყველაფერს ჩვენშია ეს აი ესე ადამიანი უნიკალური ორგანიზმია აი ესეთებად შეუქმნა სამყარო მოკლედ ესეთი ინფორმაცია მოვიდა ჩემო კარგებო ხო ამასთან დაკავშირებით არ დავისრულებია ეს ბედნიერება რომლის პერსპექტივაც გაქვთ უბრალოდ თქვენს ხელთაა ეს ამ ბედნიერების მიღებაც ამ ბედნიერების გაზრდაც მოცულობაში და ამ ბედნიერების შერგება ხო გესმით ბედნიერების მიღება შეგვიძლია მაგრამ ისიც უნდა შევირგოთ აი ეს არის ზუსტად ნიჭი უნდა შევირგოთ კი არ უნდა აგვივარდეს თავში ან ზედმეტად კი არ უნდა კიდევ კი არ უნდა მოვინდომოთ მეტი მეტი ბედნიერება არამედ ზომიერად ზომიერად ბედნიერება რომელიც თქვენთან როიტყვიან აი რაღაცნაირ სურვილი ჩანს ძალიან დიდი სურვილი რომ დაიყენოთ აი ეს ბედნიერება თქვენი ენერგეტიკა ძალიან შემცირებულია დაღლილი ხართ ცხოვრებით პატარა კვერთხიც გიჩანთ ხელში, კვერთხი შეფოთლილი კვერთხი, ეს ნიშნავს სიმბოლოა სურვილების ასრულების და მიზნის ასრულების და აქ რამდენიმე ფოთოლია, ეს ნიშნავს, რომ რამდენიმე სურვილის ასრულების პერსპექტივა გაქვთ. 1 2 3 ფოთოლი, ხო? ფოთლები ეს არის სურვილები. ღმერთმა აგასრულებინო სურვილები და გაგაძლიეროთ ღმერთმა. რახან ჩანს აქ მბჟუტავი ასე ვთქვათ იმედი სიყვარულისა და იმედი რომ ყველაფერი იქნება კარგად ასეც იქნება ყველაფერი იქნება კარგად თავარია იყოს სურვილი განზრახვა და დანარჩენი ყველაფერი იქნება როცა ადამიანს სურვილი არ აქვს იქ უკვე აღარ ცხოვრებას არ აქვს აზრი მაგრამ თქვენ შემთხვევაში ეს ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის გისურვებთ ბედნიერებას და ჯანმრთელობას და კარგად ყოფნას ჩემო კარგებო დიდი მადლობა რომ მიყურეთ დიდი მადლობა რომ მისმინეთ თქვენთვის გაიშალა ოშო ძენ ტარო გაიშალა საჯაროთ ოშო ძენ ტარო თქვენს წინაშე გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის ჩემთვის როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ. დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თუ გნებავთ ოშო ძენ ტარო, თუ გნებავთ ტარო რაიდერ ვეითი, თუ გნებავთ ჯეინ ოსტინის ტარო, ტაროები მაქვს საკმარისად და მე მგონი გვეყოფა. ასე რომ ჩემო კარგებო, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.